ნარჩენების გადამუშავების ექსპერტი ლერი ბლეკი ბათუმის საჯარო ბიბლიოთეკის ამერიკულ კუთხეში ახალგაზრდებს შეხვდა. შეხვედრაზე მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში არსებული რეალობა და მყარი ნარჩენების გადამუშავების სფეროში საქართველოს წინაშე გამოწვევები შეაფასეს. დღეს ლერი ბლეკი ბათუმის მერიაში მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებსა და არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებს შეხვდა, სადაც განიხილეს გარემოს ნარჩენების მართვის პროექტი. ექსპერტი ნარჩენების გადამუშავების საკითხში ასევე ბათუმში არსებული სასტუმროების წარმომადგენლებს შეხვდა და მათთან ერთად განიხილა თუ რა ზიანი ადგებათ კომპანიებს ნარჩენების გადამუშავებისას. უდიდესი გამოწვევა, რომლის წინაშეც დგას, საქართველო გახლავთის, რომ რაიმე მასშტაბის სისტემა რეალურად არ არსებობს, რომელიც დააკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებსა და დონეს. ერთ-ერთი წინაპირობა ევროკავშირთან დაახლოებისა გახლავთ ის, რომ უნდა ჩამოყალიბდეს ნარჩენების გადამუშავების სისტემა. საქართველოს აპრილში ვესტუმრე და შემიძლია გითხრათ, რომ საკმაოდ დიდ ცვლილებას ხედავ ამ ქვეყანაში. მიმდინარეობს მუშაობა და ამაში აქტიურად არიან ჩართულნი სხვადასხვა ორგანიზაციები, რომლებიც ფიქრობენ, თუ როგორ ამუშავონ ნარჩენების გადამუშავების სისტემა. როგორც მოგესალმებათ, USAID-ისა და კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელის სემის უშუალო მონაწილეობით ხორციელდება პროექტი ნარჩენების მართვის და ტექნოლოგიების რეგიონში. ამ პროექტთან დაკავშირებით ამერიკის საელჩოს უშუალო მონაწილეობით ჩამოგზავნდა ცნობილი ექსპერტი ლარი ბლეკი, რომელთან ერთადაც მუნიციპალიტეტში ჰქონდა შეხვედრა.